გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, დღეს გვაქვს მე-11 ლექციის გაგრძელება. საგვარეულო პროგრამები და მათგან განთავისუფლება. არსებობს 4 ტიპის საგვარეულო პროგრამა. პირველი გენეტიკა და ეპიგენეტიკა. გარკვეული გენების ჩართვა და გამორთვა. გარკვეულ ცხოვრებისეულ პირობებში ჩავარდნისას ხდება DR2 გენის აქტივაცია. ზოგადად ეს პასიური გენია, მაგრამ თუ ბავშვი ისე გაიზარდა, რომ მას დააკვდა სითბო და ყურადღება, უფროსებისაგან ვითარდება არასახარბიელო მიჯაჭვულობა და ინტროვერტულობა. ბავშვი იკეტება თავის თავში, კომუნიცირებს გამოგონილ არარსებულ მეგობრებთან, ეძებს სითბოს გარეთ და არა ოჯახში. ხედავს სხვა ბავშვებს, როგორ ანებივრებენ სითბოთი და ყურადღებით და ტრავმირდება. და თუ ჯანსაღ ადამიანში საფრთხისას კორტიზონი გამოიყოფა და ენერგია მატულობს და თავდაცვის ბრძოლის ინსტინქტი ირთვება DR2 გენის აქტივაციისას პირიქით. კორტიზოლი ვარდება, შაქარი ვარდება და გადაწვა ხდება. ორგანიზმი სუსტდება და ძალების აღსადგენად ტკბილის მოთხოვნილება ჩნდება. მადა იმატებს და შედეგად ჭარბი წონა. ადგილი აქვს ემოციურად ზედმეტ ჭამას. გარდა ამისა პანიკურ შეტევებს. მეორე ოჯახური ეროვნული პროგრამები. განსაკუთრებით მუსულმანურ ქვეყნებში, სადაც ქალი იჩაგრება მამაკაცის მიერ. ასეთ ოჯახში გაზრდილი ბიჭი მამის სცენარს იმეორებს და ეძებს ქალს მსხვერპლს, ხოლო გოგო აბიუზერ ქმარს, რადგან მათ სხვა მოდელი ურთიერთობის არ უნახიათ. მესამე ეროვნული. სახელმწიფოებრივი კულტურა და რელიგია. პოსტსაბჭოთა სივრცის წარმომადგენლებს შვევიათ სხვებზე დამოკიდებულება, რაც წარმოშობს საწყლად თავის მოჩვენების საჭიროებას. ამ დროს ადამიანი მიდრეკილია ავადმყოფობებისაკენ და მსხვერპლის როლისაკენ, ხოლო დასავლეთში პირიქით წარმატების კულტია და ყველა პოზიციონირებს თავს წარმატებულად. სამომავლოდ გადადება ესეც ამდაგვარი ფენომენია და ამ მომავლის მოლოდინში გადის ცხოვრება. ეს ის თავის მოსაწყლების ფენომენია. თუ უბედურად გრძნობ თავს, კარგს ვერაფერს მოიზიდავ. მეოთხე, შემოხუცველი რწმუნებულებები. ვერ შეძლებ, ეს შენი მაქსიმუმია, ამაზე წინ ვერ წახვალ და ასე შემდეგ. ასეთი რწმუნებულებების შედეგად იწყება წარუმატებლობები, რადგან ადამიანი პროგრამირდება უარყოფითზე. საგვარეულო პროგრამები გადაეცემა ქალის ხაზით და რეალიზდება მამაკაცის სახით. მაგალითად დამოკიდებულება ალკოჰოლზე, თამაშზე, ნარკოტიკზე. ბავშვი ბაძავს მშობელს და თუ უყვარს მამა და ის ლოთია, შვილიც ლოთობას იწყებს ან პირიქით გაორბის ამას, თუ ასეთი მშობელი არ უყვარს. და შეიძლება ართი გაოსინჯავს ალკოჰოლი. მაგრამ უფრო ხშირად მაინც შვილები იმეორებენ ოჯახურ სცენარს. არარეალიზებულობა დინასტიის პროფესიის გაგრძელების გამო, თუ ექიმთა ოჯახიდანაა და შვილი გამოდის ექიმი. ამ დროს ის მოწოდებით ექიმი არაა და ხატვის ნიჭი აქვს. თავის მოწოდებას აცდენილი ადამიანი ვერ რეალიზდება და უბედურია. შეიძლება მიაღწიოს წარმატებას და მერე მიხვდეს, რომ ეს მისი არაა და სასოწარკვეთილებაში ჩავარდეს. ჩაღრმავებით შესაძლებელია ფარული სურვილების და მისწრაფებების გამოვლენა, რაც ოჯახის გავლენით გადაფარულია და RPT სესიებით, რეგრესული ჰიპნოზით და ენერგოპრაქტიკებით ძველი პროგრამებისაგან განთავისუფლება ასევე შესაძლებელია. ახლა კი დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.